პროვიზია მოსეს და ცოცხალი ადამიანები იყვნენ, ხო? რითი იყვნენ? მკვდრები. სულის მკვდარობა რაში მდგომარეობდა? ბრმანო და თქვენი გონება არ მოძრაობს ღვთისკენ. ამ სიკეთისკენ მას მოძრაობა და თუ კაცის გონება ის დაფარულობა, პიროვნება, სადა გონება შორის მაქსიმალურად დაისმის ტოლობის ნიშანი. თუ საერთოდ ისთან დაისმის, თუ დაისმის საერთოდ დაისმის გონებასა და პიროვნებას შორის დაისმის ტოლობის ნიშანი. სულსა და იმას შორის პიროვნებას შორის არ დაისმის, სხეულსა და პიროვნებას შორის არ დაისმის, ის მისი კუთვნილება და ენერგიებია, მაგრამ გონებასა და პიროვნებას შორის თუ სადმე შეიძლება დავსვათ ტოლობის ნიშანი, აი აქ შეიძლება დავსვათ და შეხედეთ სამების საიდუმლოს. მამა, ძე და სულიწმიდა. ხო? მამას ჩვენ ტრადიცია მართლმადიდებლური ვისთან აიგებს? ნებელობას და მამა ინებებს, ძე გამოთქვამს, სულიწმიდა აღასრულებს. ნებელობის სფერო, გონების სფერო. ნებელობის, აი სწორედ აქ მოხდა ჩვენი დაცემაც. ქრისტემ გაიმარჯვა ბოროტებაზე ადამიანური ნების სივრცით. ადამიანური ნების სივრცით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ქრისტეს არ გაუმარჯვა ებრაელი ძალით, ქრისტემ გაიმარჯვა ადამიანური ნების სივრცით. ამიტომაც იყო რომ მაქსიმე აღსარებელი, როდესაც იცავდა, ვილებით იცავდა მონოთელიტების წინააღმდეგ მართლმადიდებლობას, ორ ნებაობას აღიარებდა ღვთისა და ამბობდა რომ თუ ჩვენ იმას ვიტყვით რომ ქრისტეში ადამიანური ნება არ არის, მაშინ საერთოდ არ არის ჩვენი ხსნა არ აღსრულებულა. სწორედ ჩვენი ადამიანური ნებით ძლია და ამაში იყო საოცარი, ამაში საყვირველი ადამიანური ნების სიმტკიცით ძლია. ანუ რას ნიშნავს ძლია სიმტკიცით ადამიანური ნებისა? მისმა ადამიანურმა ნებამ არასდროს აქცენტი, თანხმობა არ გამოცხადა ბოროტებას არანაირად. არასოდეს არ დაეთანხმა. არ მიიღო. აქცენტს რასაც ვეძახით. ბოროტების არანაირ შეთავაზებაზე აქცენტი არ იყო. არანაირ შეთავაზებაზე. გაიხსენეთ გამოცდა უდაბნოში. ნებისმიერ მთელი ქრისტეს ცხოვრება. ნებისმიერ. ეს ამას ვიტყვი, ვიქნებით თქვენსავი ცრუ, ეუბნება მოწაფეებს. მე თუ ამას ვიტყვი, თქვენსავი და მოვა. თავარია სოფლისა და ვერ არა იპოვოს ჩემთანა. როდესაც ადამიანური ნება, ეს ადამიანური ნება არის სწორედ პიროვნების სამყოფელი. როდესაც ადამიანური ნება აქცეპტირებას ახდენს ბოროტებაზე, ბოროტება შედის, შეიძლება ასე ითქვას, ამ სფეროში. ეს არის მისი გონებაც იმავდროულად, აბა გაიხსენეთ იუდას შესახებ რა წერია, ხამე რო გადის იუდა, შეუხდა ბოროტი გულსა იუდასა. ანუ შეანგრია რაღაც სფერო და შევიდა. გული, გონება, პიროვნება, ეს ის სინონიმებია, რითიც გადმოიცემა ხოლმე ხატება, ეს დაფარულობა ადამიანში. ამ სინონიმებით გადმოიცემა. ხანასე გეტყვიან, ხანისე იტყვიან, ხანასე გონებათაც სახელდებენ, ნებელობათაც სახელდებენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყველაფერი მიემართება აი ამ სფეროს. ამიტომაც არის რომ ჩვენი გამარჯვება, ჩემი, შენი და ნებისმიერი მდგომარეობს ადამიანური ნების გაალმასებაში. ნების გაალმასება, როდესაც ჩემი ნება ბოროტებას არ მიიღებს. არასდროს მაშინაც კი როდესაც გაწამებია. როდესაც შენი ნება იმდენად მტკიცია, არავითარი ბოროტების, არავითარ შეთავაზებას აღარ იღებს. აღარ მიიღებს კაცობრირი ნება. მისი ნება, შენი ნება, როდესაც სრულიად მიმართული არის ღვთისკენ. ნება. როდესაც სრულიად აი ამ დროს ახალ პიროვნება. რადგან პიროვნება ეს არის დინამიური პროცესი, რომელიც ამ სიტყვებით გადმოიცემა. მარადის საკუთარ თავზე მაღლა. აი ამით გადმოიცემა მარადის საკუთარ თავზე მაღლა. ნებელობის სფეროში. ნებელობის თორე სხვა როგორ დადგე მიუნჰაუზენი ხო არა ხარ ახლა. საკუთარ თავზე მაღლა როგორ უნდა დადგე? ნებელობის სფეროში. საკუთარ თავზე მაღლა მარადის. აი ვინ არის პიროვნება? ნებელობის სფეროში მარადის საკუთარ თავზე მაღლა დგას და ჩახედეთ
საკითხავს, გუშინებს თუნდაც. სახარების საკითხავს. სამოსო. ზნეობითი ურთიერთობები მოყავს ზნეობითი სფერო და გვასწავლის. მე ხარ რომ სახარება კონდეს, რაც აგიკითხა. არის ხო? მათეს მეხუთე თავის 34 ნახე. ნამა ერთ შეკითხვა შეიძლება. აი შეიძლება პირველად თქვა კრეხელობა ჩაიედენოს დარჩეს პირველად. როგორც კი ადამიანი ჩაიდეს კრეხულობას, ის არ არის პირველობა. მე მაგალითს მოვიყვანე კონსტანტინეთან არსუბიძე. რომელმაც ააგო სვეტიცხოველი აგებულია. და ფარსმანი უსვისინებს მეფეს. ამას ვარდეს ახალი თელემები და მე რეუნება. ხო და არ მგონიაო თავი გამეყადროს მაკალატოს მო მეფე ამბობს არსუბიძეზე. რამე თუ მეფის თვალში ეს უზარმაზარი პირობები კალატოზეა მხოლოდ მეტი არაფერი. ეს სხვა საკითხია, მაგრამ რას ეუბნება კიდე? კრეხელური სურათი დაუხატიაო, უროთ მოძღვარსაო მეფისასო. იაკობის ღმერთთან შეჭიდებაო გამოხატული. ღმერთსო, მელქიცედეკ კათოლიკოსს მიუგავს სახეო და იაკობს კიდე დამხატველისასო. ყოიყო ეს კრეხელობა ეს სურათი. იყო კრეხელობა. არსო კიდე დარჩა დიდ პიროვნება. იპასუხა. დარჩა. გამიგეთ? ჩაიდება კრეხელობა. რაც ადგას იგივე წარმოდინდების. ეს დაწერა კონსტანტინე გამსახურდია. კი ბატონო. კონსტანტინე გამსახურდია არის. ის ადამიანი, რომელსაც ეს სიტყვები წააქვს ნათქვამი. ესე ც რა, ის ნათქვამი. მე რომ ამ ხალხს უცქერი ვარ. ამათ გულს ისევ ჯობია რაღაც ის ხალხი არ გავიგო. ეს მე ვიგაპარებ. ეს კონსტანტინე წინაწერილი ხო არ არის რა? დიდოსტატის მარჯვენა არ არის წინაწერილი. ეს წარმომავლობა მისი სიტყვების და სიუჟეტის საიდან კონსტანტინესთან კიდე სხვა ისინია, ესე შეადარებული. აი ეს ნამდვილად მე რომ ამ ხალხს უცქერი ვარ, რომ უცქირა და დაიღალ ამ სიმბოლისკენ. ამათ გულისთვის ჯვარზე კი არა, ციფრებს ხალხზე არ გაკეთე, შენ არ გახდოდი კონსტანტინე. ქრისტე სწორედ ამათის გამო არსა. შენ ციფრებს ხალხზეც არ გახვიდე. ის პირი შეიძლება შენ ამით სისუსტეს გამოხატავ შენი. ის რომ საკუთარ თავზე მაღლა ვერ დგები. ზუსტად მაგას ამ რომ ციფრებს ხალხზეც არ გახვალ მათთვის. შეიძლება ალეგორიულად. და ახლა კოკასაში რაც ოდას. ხო, რაც გულში ქონდა. ალეგორია. იგივე წარმოდინდების. სამშობლოში ხო ისტორიული რომანია, ეს არ გამოხატავს რეალურად იმ ისტორიულ ფაქტს, რა მდგომარეობაშიც იყო იქ არ სუკეთებს. ამიტომ ამჯერად კონსტანტინეს კუთხიდან განხილვა ამცეთი დიდი ტაძრის ამშენებლის არ შეიძლება. აი პიროვნება როგორ აყალიბდება. მე ვთქვი რომ პიროვნება არის დინამიური პროცესი. მარადის საკუთარ თავზე მაღლა. აი როგორ არის კონკრეტულ საქმეში როგორ შეგიძლია უკუ მოიღო ძეობილობა დაკარგული ხატება ღვთისა. როგორ შეიძლება დაიბრუნო ღვთის ხატება ქრისტე გვაჩვენებს და გვასწავლის კონკრეტულ საქმეებზე. ეს ასე ისე შეხარ პიროვნება და უკუ დაიბრუნებ დაკარგულ გამზარულ ხატებას აღადგენ. აი წაგიკითხავთ. დაუწე რა წერა მითხრა ხმამაღლად ხილდა სუხმამაღლად და აშინ აი ეს კაი ხმაზე ხარ მამა. მალე მოსით მამა. დაასვენეთ ხმა. გესმა რამე თუ თქუმულავს. თვალი თვალისა წინ და კბილი კბილისა წინ. ხოლო მოგეთქვი თქვენ. არა წინააღმდეგობად ბოროტისა. არამედ რომ მაქცეს შენ ხრიმალსა შენ სამარჯვენოსა და დედი შენს თავზე მაღლა. და მივყარ მათ მას ერთ კერძო იცი ჯერ არ აქვს. გავაგზავნე. ეს არის ზნეობითი სფერო და ზნეობითი სფეროში გვსწავლის ღმერთის სულიერ სფეროს აქედან მიგვახცენებს, გაიხსენეთ როგორ მეუბნება, როდესაც მოდის განჟად ცხოველთა და მკვდართა და დააყენებს მარჯვენით და მარცხენით, რომ წარვედით ჩემგან წეუნო ცეცხლსა მასაუბრს, ამიტომ მშიოდა და არ ამასვით, წყუროდა და მშიოდა და არ მაჭამეთ, წყუროდა და არ მასვით, ნეული ვიყავი და არ მოხვედით საპყრობილეში. მერე მარჯვენებს ეუბნე რომ თქვენ ეს გააკეთეთ რომ მოხვედი და მერე უფალო როდის გნახეთო და რაოდენი არ უყავთ ერთ სამ მცირე სამაცაგანს იგი მე არ მიყავთ. აი ნახეთ ეს არის სულ ზნეობითი სფერო, მაგრამ ზნეობითი სფეროში ყალიბდება ჩვენი სულიერება. და რომ
რომელსაც უნდა საჯელო და მიღებად კვარტი შენი. დადექი შენს თავზე მაღლა და მიუტევე მას 60-ელიცა შენი. რომელიც წარგიქცევდა შენ მილიონერთ. დადექი შენს თავზე მაღლა შენს ნებელობით სფეროში და მიულე მასთანა 2-ცა. რომელიც გთხოვდა შენ მიეც. რომელსაც უნდა სესხებად შენგან ნუ გარე მიიქცევ, ნუ დაემალები. გესმა რამე თუ თქმულა შეიყო რომ მოყვასი შენ და მოიძულო მტერი შენ, ხოლო მე გეტყვი თქვენ გიყვარდეთ მტერნი თქვენი. არ არის საკუთარ თავზე მაღლა დგომა. არ არის? და სადა თუ არა ნებელობის სფეროში. და აკურთხებდნენ წევართა თქვენთან. რისთვის, რატომ? აი ახლა გაგახსენებთ. რუსთაველის სიტყვას. გული ერთსა დააჭეროს კუშტი შეხვდეს თუნდა ქუში. ცოლზია. გახსოვთ? აი მეორე თუბეცად. გული ერთსა დააჭეროს კუშტი შეხვდეს თუნდა ქუში. საწყალი კაცი ახლა. ის არ ყოფა რომ კუშტი შეხვდა. გული ერთსა დააჭეროს კუშტი შეხვდეს თუნდა ქუშიც. და რატომ? რისთვის? იმიტომ რომ წერან ზიზულას რომ მოიყავ. being ყოფიერება ეს კომუნია. სხვასად თუ არა ცოლთან მაქსიმალური სიახლოვით მოდიხარ ყოფიერებაში აი აქ ახარ მაქსიმალურად შიშველი ცოლქმარი არის მაქსიმალურად ხოსი შიშველი არის არ ცხნიათ ვინ და შენმა ცოლმა იცის ვინ ახარ შენ მე ვიცი ვინ არის ჩემი ცოლი ვინ ამდენჯერ ვთქვია რომ მომისმენია რომ რა კაი ქმარი ხავს მე მკითხეთ ვერ გავა ყველის უცქერი ხარ მე მკითხეთ ვინ არ და როგორ არის ესმით რაზე არის საკუთარ თავზე მაღლა დგომა აქ უნდა მოხდეს ან აქ მოხდება იმიტომ რომ მაქსიმალური მტკივნეულობით სწორედ მაგასთან შეგაუღლა ღმერთმა ღმერთი აუღლებს მეუღლებს არა მხოლოდ პოზიტიური ნიშნით, არამედ განსხვავებული ხასიათისას ახვედრებს ერთმანეთს. რატო? იმიტომ რომ იტვირთონ ერთმანეთი. ერთად მთლიანობად იქცენ, პოლარულებს ახვედრებს. ხასე უკვირს მე კაცო სადმე და სადესა. ეს რაც შემახვედრა და მე რომელს გადავეყარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ პროცესში, ამ დინამიურ პროცესში ხდება. რაც არ უნდა გაირავდეს არა. მოდა გული ერთსა დააჯეროს კუშტი შეხვდეს თუნდა ქუში. Mas gosta disso. As gaimores diziam lá assim,